გაუმარჯობა მეგობრებო და თქვენ იმყოფებით არხ Old Craft-ზე და მოგესალმებით კიდევ ერთი Minecraft-ის ვიდეოზე. დღეს ჩვენ გავაგრძელებთ Redstone-ს. მოდით გავათენო. აი როგორც გითხარით, Redstone-ის გამოგონებებს გასწავლით, ხო? ეს არის საიდუმლო ხვრელი მეგობრებო, აი შეხედეთ. და იქ ადგილს სტორებს, ეხლავე გაჩვენებთ. და პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, ესე არის. გავთხაროთ, აი ესე. 6-ით უნდა გავთხაროთ მეგობრებო. 1 2 3 4 5 6. და ყველა მხარეს 6. 1 2 3 4 5 6. ვა, ეს ადგილი. შემდეგ 1 2 3 4 5 6. 1 2 3 4 5 6, აჰა. ესე, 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 ესე და კიდევ ერთი ხვრელი, ერთი ბლოკით ქვემოთ კიდევ. და პირველ რიგში ეს რაც არის უნდა გავაკეთოთ, დავდოთ წებოვანით გუში შუაში. ესეთი იმით, საშუალებით. და შემდეგ დავდოთ ბლოკები ესე, ანუ კიდევ დგუშები, ამ დგუშების გასწვრივ და გავიმეოროთ მეორე მხარესაც ესე. შემდეგ დავდოთ აქ ბლოკები. შემდეგ ამას დავდოთ ეს გამეორებელი, მეორე მხარესაც ვიმეორებთ, რა თქმა უნდა, და აქაც დავდოთ და ორით ჩამოვწიოთ ქვემოთ. და შემდეგ ვაერთებთ ყველაფერს ერთად. ესე. და შემდეგ რომელ მხარესაც გვინდა, აი მე აქეთ მხარეს გავთხრი, გავთხაროთ ორი ბლოკით სიგანეზე. და ისევ 6 ბლოკით, ესე. და აი აქ შევაერთოთ, ესე, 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 ესე. და რომელიმე მხარე გავთხაროთ მაგალითად და აი აქ დავდოთ ჩირაღდანი. შემდეგ აქ ესე გავთხაროთ. აქ დავდოთ redstone-ი და ამოვავსოთ ეს ხვრელი და სადაც redstone-ი დავდეთ, ამ ბლოკის შიგნით დავდეთ ჩვენ და იქ დავდოთ ბერკეტი, მეგობრებო. და აქ დავდოთ აი ეს ჩვენთვის არჩეული ბლოკები და აი როგორც ხედავთ, ჩამოვწევთ, გაიხსნება და აქ ტოვებს ადგილს. შემდეგ კიდე ჩავწევთ, დაიკეტება და აქ შეგვიძლია ჩვენ მეგობრებო გავთხაროთ ჩვენთვის სასურველი ხვრელი და აქ გავაკეთოთ სახლი, მაგალითად აი სიგანეზეც გავთხაროთ. ესე. ესე. და გავაკეთოთ ესე და ეს იქნება ჩვენი საიდუმლო შესასვლელი რამე და ეს შეგვიძლია გადავფაროთ მეგობრებო. ესე ბლოკებით გადავფაროთ, ესე, რომ არ იყოს შესამჩნევი redstone-ი და რაღაცეები და ამის გასწვრივ ავაშენოთ ესე სახლი. სახლით გადავფაროთ მეგობრებო და ეს იქნება ჩვენ სახლში საიდუმლო გასასვლელი რომელიმე ოთახში. თქვენთან იყო Oldscraft-ი და გამოიწერეთ ჩემი არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი და ყველას ნახვამდის, ჩვენ მალე გავაგრძელებთ redstone-ის გამოგონებებს და ნახვამდის მეგობრებო.